რაც დაგვეხმარება აუცილებლად ჩვენ საავადმყოფო საქმიანობაში. ფიცპატრიკი, რომელიც სასურველია მოკლე ვადაში მოახერხოთ და შესაბამისად მეფიქრობ ჩვენთვის ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანი ასე თუ ისე მოკლე ვადებში მოვემზადოთ კარგად მოგებით. მოგესალმებით. ადრესა მოიხსენებათ, რომ ერთ-ერთი მსხვილი სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ჩვენ და მეორე მნიშვნელოვანი კომპონენტი საგანმანათლებლო გამოფენაზე ქართული სამედიცინო უნივერსიტეტი წარმოდგენილი, რაც ასევე ძალიან მიმართულებებზე ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი სხვა ჩვენ უნივერსიტეტთან ერთად იქნება დასაყრდენი ამ პროგრამაში. დღევანდელი კონფერენცია ეხება სამედიცინო განათლების სფეროში აკრედიტაციას, საერთაშორისო აკრედიტაციას. წესები იცვლება მსოფლიო სამედიცინო საზოგადოებაში და 2023 წლიდან ახალი წესით მოხდება, ასე ვთქვათ, მხოლოდ ახალი წესით აკრედიტებული პროგრამის დიპლომი ჩაითვლება საერთაშორისო დონის დიპლომად და ჩვენ ადრევე დავიწყეთ მუშაობა, დროულად დავიწყეთ მუშაობა საერთაშორისო აკრედიტატორებთან ერთად, რომ ქართულმა სამედიცინო პროგრამებმა მიიღონ საერთაშორისო აკრედიტაცია, მათ შორის, რა თქმა უნდა, წამყვანი არის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი, თუმცა მასთან ერთად კიდევ 30 სხვა უმაღლესი სასწავლო დაწესებულება ახორციელებს სამედიცინო პროგრამებს საქართველოში. ეს პროგრამები ძალიან პოპულარულია როგორც ქართველი სტუდენტებისთვის, ისევე უცხოელი სტუდენტებისთვის და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხარისხი გაუმჯობესდეს. ეს არის განათლების რეფორმის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, პროგრამა ვისწავლოთ საქართველოში, Study in Georgia, რომელიც წარმოადგენს მთავრობის 4-პუნქტიანი გეგმის ძირითად საკვანძო პრიორიტეტს და ამიტომ მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა, ძალიან მნიშვნელოვანი სტუმრები არიან და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ უახლოეს პერიოდში ჩვენი ხარისხის ცენტრი გახდება საერთაშორისო აკრედიტატორი და მოემსახურება არა მარტო ქართულ უმაღლეს სასწავლო დაწესებულებებს, არამედ რეგიონშიც გაავრცელებს თავის მომსახურებას. ბატონ დეივიდ გორდონი გვესტუმრა, იგი წარმოადგენს სამედიცინო განათლების მსოფლიო ფედერაციას, მისი პრეზიდენტი გახდათ, რომელიც ვიზიტსაც გარკვეული ესეთი კონკრეტული მიზნები აქვს საქართველოში. ჩვენ მომზადებით იმისათვის, რომ სამედიცინო სკოლებს, უნივერსიტეტებს შევთავაზოთ ახალი სტანდარტები, საერთაშორისო სტანდარტების, რომლის მიხედვითაც მათ უნდა გაიარონ აკრედიტაცია. ეს ხდება იმისათვის, რომ ჩვენი სტუდენტები, ექიმები, მათ შეეძლოთ საზღვარგარეთ წასვლა, სწავლის გაგრძელება, ასე ვთქვათ, მუშაობა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყველაფერს რომ გამოხორციელ ხარისხის ეროვნულმა ცენტრმა უნდა მოიპოვოს შესაბამისი ლიცენზია ამ აკრედიტაციისთვის. წინასწარი ვიზიტებით შეფასებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ართ ძალიან პოზიტიურად განწყობილები და ჩვენ გეგმავთ, რომ წლის ბოლოსთვის უკვე აპლიკაცია გავაკეთოთ, რომლის ფარგლებშიც შესაბამისი მისია გვესტუმრება, შეგვაფასებს და გვეტყვიან, რამდენად მომზადებულები ვართ, რომ განმოხორციელოთ ასეთი აკრედიტაცია არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთ და ჩვენი აკრედიტებული, ასე ვთქვათ, პროგრამები აღიარებული იქნება მსოფლიოს ნებისმიერ. We are concerned with standards of medical education worldwide. Are medical schools good enough? Are they creating doctors who are good enough to provide health care to your people? And there is a long tradition of medical education in Georgia, and we are concerned to work with the National Accreditation Agency to ensure that the standards are at the recognized international level. And so we are engaged in the process with the agency of verifying that the standards are working correctly and that the process is working correctly, and we are very pleased to be doing so. Yes, I'm David Gordon and I'm president of the World Federation for Medical Education.